გამარჯობა. ეხლა სახლიდან გავდივარ და გადავწყვიტე ჩავწერო Get Ready With Me, მოვემზადოთ ერთად. სამუშაოდ მივდივარ, ამიტომ თან კომფორტულად მინდა რომ ეცვას და თან რა თქმა უნდა ლამაზად. პულოვერი. და შიგნიდან ჩავიცვე თეთრი მაისური გამოვიწერე და არ მისმი არასდროს და ერთად ვნახოთ როგორ მოვხდება ერთმანეთს. ჩავიცმევ ჰოლისტერის აი ამ ჯინსს. პირკერტაკა ჩავიცმევ რომელიმე წინდაზე. როგორც ხედავთ, იდეალური თეთრი მაისური არის. ძალიან კაი ხარისხია. მიდი აქ მოვხდება ჩვენ პულოვერს. აი ეს გამოიყურება. რო გითხრათ, რომ ზედ აკვდება თქო, ისე უხდება არა. მეორე ვარიანტი. ეს შავი მაისური და ზევიდან. ზევიდანაც შავი მაისური. არ ვიცი, რაღაცნაირად შავების ხასიათზე მოვედი. ალბათ ესე წავა. ქვევითაც ჩავიცმევ და დაგინახებთ. ძალიან უცბად თმასაც დავიხვევ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ დღეში მაქვს. Freed from desire, mind and senses purify it. Freed from desire, mind and senses purify it. Freed from desire, mind and senses purify it. Freed from desire. ესე ბევრად უკეთესია მე მგონი. შეიძლება რომ აგრილდეს. ფეხზე შევცვალე, ბირკენშტოკებს აღარ ვიცმევ და ჩემ რიბუკებს ვიცმევ. და ეს არის ჩემი აზრით ყველაზე რეალური get ready with me, იმიტომ რომ რაც მქონდა გეგმაში, შარვლის გარდა არაფერი არ ჩამიცვამს, ამიტომ ესე ხდება ხოლმე. ჩანთას ავიღებ და გავედი. კარგად!